გემო მისფინი ერთი თუთი სერიოზულად. მე პატარებდა. მე პატარა რო ვიყავ, რა ქნევწებოდი. ვიცი მერე? მერე მე დიდი გოგო ვარ. აი ასე ვერ დავწვევი მერე გოგო. ახალი საწოლი უნდა მიყიდო ჩვენ. რატო? ახალი საწოლი გინდათ? კი, აი ზემოთ როა. ორსაწოლიანი გინდა? კი. რა გინდა ორსაწოლიანი? მთლის პეზავდა და გამიხარდება კაი. აი უყურე როგორი ვარ. მიდი აბა მამა. დედა ვერ ეტევა ბაშუშ. ხო გითხარ, მე კი დავუკე ფეხები. და მიყიდი შენ თუ არა? ნუ მერე გიყიდი და ფული შევაგროვოთ და ვიყიდოთ, კაი? მე ეს როდის? რო გავიზდები რა თმინდა მე? აქედან დავწვევი მე. აქ დაწვევი რო გაიზდები? კი, მაგრამ დიდი საწოლი რა გინდა? შენ პატარა ხარ. გოგო, მე ზემოთ მინდა იქანი. და მოსწრები რო არ შემტამოს. მერე მარტო დაწვევი შენ? კი. აქ ქვემოთ რა იქნება მერე? ქვემოთ შეთამაშოები გამიქრე და მე ზემოთ დავწვევი იქანი. წავიდი მამას.